მიიღე მონაწილეობა საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვაში. Ფილმები არსებობდა აქ ქართულ სტუდიაში. მადამდე მქონდა სამუშაო. გავახმოვანე სპექტაკორტში წრუწულა. ცოცხლით და იხარით გინაცვალი. ვინო მიერთი წრუწუნას ვინო? ერთი ახლებით კაცებო თხილი მირჩევნია. ვერა კიდე გავახმოვანე ბავშვის სტირილი და ის ლორდ კიფანიძის ფილმში თეთრი ბაირაღები. იქ ბავშვი ტირის, მამა მამიკა ესეთი რაღაცა და იმას ვაკეთებ მე, ვერავინ ვერ გააკეთა და მე გიგამუშვა ლორდ კიფანიძემ, რომ აი ჩემ გივის დაუძახეთო და ის გამიკეთებსო. 90 წელში მათამაშა რჩეულში საწარმა კალატოზიშვილმა. ოხეტიალი არტისტი ვიყავ. ერთ-ერთი კაი როლი მაქვს იმ ფილმში რა. ვერა დონ კიხოტში ფიქ მათხოვარი ვარ. იმის შემდეგ ჩაკვდა ხელოვნება და მე მგონი უკვე აღარავინ აღარ იცის დიდი ვინა. ობლათა ვარ გაზდილი საერთოდ და ჩემ ცხოვრებას უჩებით წამოვიოჩინე. მოვიყვანე რა, ახლა ერთი დედინაცვალი ყავდა და ის ღმერთმა აცხადოს მისი სული თუ რაღაცას მეხმარებოდა, ის მეხმარებოდა. თუ არა და სხვა არავინ არ მეხმარებოდა და მეც ხო აი რა უნდა გემეკეთებინა. შემიძლია ეს ხმა ჩავკეტო და ბავშვის ხმაზე ვილაპარაკო თემი დღე. ისე რომ არ დავიღო, ზოგი აჯავრებს, მაგრამ მე არ ვაჯავრებ. მე ნაღდათ ვილაპარაკო ბავშვის ხმაზე. აყვავი ჯობა ფეხან, იხინე იმედ მხალე და სიჩქათელა ძალე და სამშობლო გავალებ და დიკმისიდა. წელია რომ აქა ვარ კინოსტუდიაში და ცხოვრებით ახლა როცა უკვე აღარ ქონდა შესაძლებლობა რომ ქირით მეცხოვრა და იმას მექნა, მე მოვედი და ცხოვრობ აქ. სადა ცხოვრობ ტერიტორია არის ეს მთლიანად სტუდიისა და რომ გაიყიდება ესეც იქ მოყვება ხო? თავისთავად ცხადია. დანგრევაზე არა, მაგრამ გაყიდვაზე კი იყო საუბარი. 67 წლის კაცი ვარ და აქედა რო ამომარტყა და ახლა დღეს დაგრიო წავი საწავიდე. ახლა კომენდატი ვარ კინოსტუდიაში. შენობა მემამბარია თემი მულტფილმების. ვიცავ ხო ჩემი ერთგული ძაღლებით. სხვაგანაც წავიდე, ხარ წავ. აღარ შედარა მოგზა დასასრულს. საზოგადოებრივ ყოფილიყავი და აი ესეთი ხმით ყოფილიყავ და შემდეგ გემბარშკროვის ყოფილიყავი არ არის გამონაკლისი. ვინც კი ვა ძალიან, თო უყურებ კინოსტუდიას, ესე დანგრეულს, ესე დაბანდახებს რა. კინოსტუდიის გარეშე ჩემთვის ალბათ ცეცხლი აღარ იყო.